გამარჯობა. აბა როგორ ხართ? მე ისე, ცუდად, უბრალოდ უკეთესად, მაგრამ მაინც ცუდად. იმის მერე რაც გიორგიმ და თამუნამ კიდევ ერთხელ, მე-11 ჯერ სცადეს ჩემი და ქეთის შერიგება, ისეთი აღარაფერი მომხდარა. ჩვენი ურთიერთობა წინ არც ერთი ნაბიჯით არ წასულა, მაგრამ იმითაც მადლობელი ვარ, რომ არც უკან დაიხია. სამაგიეროდ წინ წავიდნენ გიორგი და თამუნა, რომლებმაც ჩვენ შერიგებაში თვითონვე იჩუდეს და თამუნამ გიორგის სახლიდან მართლა გააგდო. თუმცა ჩემი ცოლისგან განსხვავებით თამუნას დიდხანს მარტო ყოფნა არ შეუძლია და რაც მთავარია საშინლად ვერ იტანს გიორგის სხვასთან რომჭება, თუნდაც ეს სხვა კაცი იყოს. ჩემი უსაყვარლესი ძმა მამუკა კი ისევ ჩემთანაა და აქტიურად ზრუნავს ჩემი წესრიგის გაუმჯობესებაზე და ჩემი ფსიქიკის გაუარესებაზე. Sandura nache. Adgazura. Გაიღვიძაზურა. აი ესე, გამოფხიზდით, კარგია, გამოფხიზდით, ძინს არ ვაბრუნებთ, არა. გამოფხიზდით. მოდი, კარგი ბიჭი, კარგი, ნახე რა. ნაჯამია ბიჭო, დილადრიან დადგომას, ა? მოხედა, დღეს ენერგიულად იწყებ. აბა რა. მე მესმის, ხოლო შენ მიჩვეული არ ახარ, გასაგებია, მაგრამ იცი რა, ახლა 1, 2, 3 თუ ესე რომ ყოველ დილით აგაგრებ ხოლმე, ეს მიეჩვეული და უკვე შეეთან ადგილ. ეს კაც. სუბტაჰერი, აბა რა, შემოწო, მართალი. აბა რა, ვიძი, სუბტაჰერი, ჩახლაფე. გასაგებია, შეიძლება. კარგი ნუხვირი ხარ. მაგის დიდ ვიხუმრე. თან ქვემოთ მიშენება, ნუ გეშინი. ვიხუმრე? მაშინ გავიცილოთ. მამუკა. რატომ მაგვიძებ ყოველდილას გიჟივით? გიჟივით? არ უშველის მაგას არც 1 თვე და არც 10. გაიგე რომ არ შემიძლია ეს დილას ადრე გაგვიძება. კი არ მინდა, არ შემიძლია. თან ჯერ რომელი საათი? ჯერ აი საათი. პირველიც არ არის. პირველია? ადრე ვერ გამაგვიძე შეჩემა? გურა, აი ეს შეჩემა იქნება ჩვენ ძმობასო დაანგრევ შეცო. აგინან, მაგეთე მაგას. მეორე თაგარ გააკეთო. უში. იცი რატო არ გაგვიძებდი? რატო? სახლს უღლებდი და. ოი, ეს რა? რატო აურე გუში ხო დავალაგე? იმიტომ აურიე რომ რაც უფრო ხშირად დაალაგებ, უფრო გაგიჯდება ეს დაალაგება და ვერ მიეჩვენ. ეს ვინ არის რა? მორჩა მე უნდა წავიდე. ჯერ ნიკას უნდა შევხვდე, მე რედაქტორთან უნდა მივიდე, რაღაცა ნაწერი თუ არ მიუტანე ან წიგნზე რამე მასალა, კონტრაქტს გამიუქმებს. გააქვეყნა მე? არაფერი. ზუსტად მაგიტომ გჭირდება შენ რეჟიმი. მამუკა, ვისი გაკეთებაც არ გინდა, იმას ვერ მიეჩვევი. მორჩა. ბიჭო, შენ ახლა როგორ ფიქრობ, ახლა სელავს უნდა და ან ეგონა რომ ოდესმე ცხვირით ბურს აკენწრი და?
ხომიეშვია რა. აი ეგრე შეისაკვეც რა. წავედი, მე წავედი. მოჩა. გაწახვედი. კაი, დაგეთილე გასაგები მაქვს. იგი აბარა. აი, მოკლედ მოვალ. კარგი ნახვამდის. კარგი. თამუნა. ხო კარგად ხარ? კი? რატომ ეკითხები? ვიცი, ტელეფონზე ლაპარაკობ უკვე რამდენი ხანია და არ გიკითხავს რომ ისე ლაპარაკებიო და ხო რა ვიცი, ვიფიქრე დილიდან არ დავიწყებ და თუ შეიმჩნია, ესე იგი ვიღაც ყავს და მერე დავიწყებ თქო. აუ ესე რომ ვფიქრობდი რანაირი ვიქნებოდი ხო გიო? რანაირი ვიქნებოდი ხო? რანაირი ვიქნებოდი მართლა? აუ ვისე ლაპარაკებოდი? გურამბიძიას. და მერე? რა მერე, ღვინის დაწურაში ვერ მოგეხმარებიო. საღამოს უნდა გავიდე და ბავშვი საწოლი აუწყო. და ესე იგი მარტო უნდა დაწურო ღვინო? კი. იცი რა უბძენი ვნახე? აი, იცი რა უბძენი ვნახე? აი, წითელი კი. რაცადე რა დამავთავრებინე ეს ქება რა. და რა ღირს ისე? 600 ლარად მაძლევენ 300 კილოს. ა 600 ლარი უნდა გადაიხადო 300 კილო ყურძენში, გიო? შენ სამტაფაში გადაიხადე 600 ლარი და. იმ ტაფებს სხვათა შორის ზეთი არ ჭირდება რა. უბძენს არ ჭირდება არც ზეთი და არც შაქარი. აი ესე ხო? რა თქმა უნდა. 200 ლიტრამდე დადგება სუფთა წვენი. 1 litrს გავაკეთებ კიდე შაქრით შენი ნათესავებისთვის. აი ხო და შენი ნათესავები რომ მოვლე, ნახე თუ ის ძველი ტაფები არ გამოვიყო და ბევრ ცხიმში და ზეთში თუ არ შეუწყო რაღაცეები რა. ცხიმი საერთოდ და ზეთი ძალიან კარგია და მე საერთოდ ძალიან მიყვართ. მე რა. შენ არ შეგიწევ ბევრ ზეთში და ახალ ტაფებში შეგიწევ და შენ ნათესავებს ბევრ ზეთში შეუწყო აი. ცოტა შაქარი, ცოტა ზეთი. შევთანხმდით? რაღაცა უნდა გითხრა რა. რა გინდა? ძალიან მენანება 600 ლარი ყურძნისთვის, აი ძალიან. იმერე 200 ლარი მინერალური წყალი, მერე 100 ლარი კიდე მაწონი შენი პახმელიისთვის. აჰა, რეზინის შექმები. რეზინის შექმები, კაი გამახსენე, 2 ცალი უნდა ვიყიდო. ერთი დასაწურად, ერთი განსხვავებულისთვის და ღვინო უნდა ვიყიდო. რა ღვინო გიო, არ გამაგიჟოვებ. არიცი, ეხა ყურძენს რო ვიყიდი, ხო, და დავლოცვა რა. წავედი, მე წავედი. მოჩა. გაწახვედი. კაი, დაგეთილე გასაგები მაქვს. დაალაგებ, გაგიშვებ. გიჟი ხარ შენ? ხო გეუბნები რედაქტორთან მივდივარ, არ უნდა დამაგვიანდეს. რატომ უნდა დავალაგო? აი მითხარი, რას მერჩობდი? აი რას მერჩობდი? რატო აურე ეს საცოდავის არ? ვეცე. არ მოგწონს? რატომ უნდა მომეწონოს? რა ვიცი, ხო გაიგია რა, ვისაც ჩემი არეული არ მოსწონს. ისე ვიცი, შეიძლება რა გადაგემართა. აი, როგორი გაზარმასებული ხარ? ოდნავ დააგვირდის ახს რა. აი ისეთი არეული აქ რომ კიდე ოდნავ რო აურიო, ყველაფერი თავისთავად დალაგდება და მოხდება. აი რომ იცი გასაღები და რო დავბრუნდები მე მივხედა ყველაფერ ამას. შენა, რამაგან რაღაცა მოვიფიქრე, იცი? აი ხლა ეს ოთახი გაუვლია რა მე. ხო. თან აქეთ-იქით რაღაცა ფურცლები დამალე რა, სხვადასხვა ადგილას. მინიშნებები რა. ხო და აი შენ რო დაალაგებ ფურცლებს იპოვი და მე ამ მინიშნებებით გასაღებთანაც მიყვალ რა. დედა მითხრა, თორე ეგრე გალაგებინა და ბავშვებში შენ ოთახს. წავედი მე აბაზანაში შევ. არ შეგვიძლია. რატო? აქ დამალე გასაღები, ხო? არ შეხვიდე მეთქი გეუბნები. რა სულელი ხარ? მეტი ვერაფერი ვერ მოიფიქრე, ხო? როგორ ეგრევე ვიპოვე? არ შეხვიდე მეთქი მე. ეს რა არის? აბა რა გეგო დავიდე ხა გლობუსი. რამდენი საინტერესო რამე წერია ეს იცი? აი კამერადა ეს ანდორა. ანდორა კი არა, მიდი ხა ნენა და მიხევი და დაალაგე ეს სახლი. მოგცემ ერთ პატარა მინიშნებას დაიწყე შენი საწოლით დაალაგებიდან. ე ის აი რა არის ეს რა? გინდა გითხრა მინიშნების გარეშე რა ხარ? ის რა არის მაცივრის გვერდზე რომ პარკები დევს გადაყარე და მინიშნებას იპოვი. ამერს მე გადავყვი სად არის მინიშნება ვით არის? ეს რა არის?
ეგრე არის და ტელეგრამე ბოდავდე კეთიკეთიოთან ღუჯნიდი ბალის და პაკები გაიტანე აივანზე და მარჯვენა მხარეს დაპირდაპირ არ დაგრობ მარჯვენა მხარეს დაასვე ეგე? აბა მიდი მინიშნება ვიპოვე. თუ მარტივია რა. რასულელი ვარ, როგორ ჩამთი ამ სისულელეში რა. სამზარეულოს კარატებში მოძებნე. იმედია ეს ბოლო მინიშნება. პირველი კარატი დაიწყო, მიდი? პირველი კარატი. ეს რა არის? შენ ფურცელი ნახე? ფურცელი ნახე. გალიე დაიღლებოდი. ხანდახან აი ესეთ მომენტებში ვფიქრობ ხოლმე, რომ მამუკას ჩემი ტვინის გამორეცხვა უნდა და მეშინი არამე ესეთი არ დამემართოს. ამიდია გეხვეწები რა გიო გააღერა. ხები მაგ დასიებული მაღლა შევყავ. გეხვეწები რა არიამია მოსული. რა მარია. აი რა გიო რა ჩემი ძმა ყოფილა რა. აუ შენი ძმა? მოდი გამოდი რა. იქნება არ გავუღო კარი. არ გავუღო. კაი ხო გამოდი. კაი მიხედე საქმეს. რა. კარებთან რომ იქნება იფიქროს რომ გავდივარ და წავიდეს თუ რა ვიცი. ოკალეთ რა. ვა! უსიძე. ფო! მაინც ერთით ფო! ალბათ გაინტერესებს რას ნიშნავს თორნიკეს ეს უცნაური მისალმება. ანუ ფო. გაგიკვირდება და ზუსტად იგივეს, რასაც ხედავთ. როგორც იცით, თორნიკე ყოფილი მოკრივია. ეს კი მისი საფირმო დარტყმაა, რომლის საშუალებით მას კარიერაში ერთადერთი ბრძოლა აქვს მოგებული. საბედნიეროდ თორნიკე მალევე მიხვდა ყველაფერს და დიდი კრივიდან დიდ დისტრიბუციაში წავიდა. ჩემი უდესი და რა ვახარ? ფო! აბა ჩემ და შორდა მარტო. აუ ერთხელაც იქნება ამას რომ ფო მართლაც ვიყვის. არის ვარ, შენ როგორ ხარ? მეც კარგად. შენ რა ხარ, დიდო? რა დიდო? აი დიდი ხო ხარ და დიდო რა. რა ვინ ვარ რა ბოლოს ვინ ვარ მწერალი ვარ თუ მოსამსახურე რა წერალი თუ მოსამსახურე მარიანა ბერს უნდა ლაპარაკობს სახს მიხედე და აი ხო ეს გას დაგეხმარე ტელევიზორის მიდამოებში არის ბოლო მინიშნება მამუკა მომეცი გასაღები იცოდე დამაგვიან და მომეცი გასაღები თორე არ დავალაგებ არა ბოლომდე დაალაგებ არა თქო არ დავალაგებ დაალაგებ გცემ იცი რა აი ხლა სულ ცეკვაცეკვი დაალაგებ აკავებას კარგი დავალაგებ ოღონდ ცეკვა ამოვიღოთ სად არის ბოლო ტელევიზორთან ნახე მეთქი ტელევიზორთან კასა იდიოტი ხარ რა სულელი ხარ რა კარგი რა თავი დამანები რა აგირა ჩხუბი აგირა ხო გეჩქარი ხო გემი თავიდანვე ვერ მითხარი რომ გასაგებ კარებში იყო დიხე ესე იგი ერთი სტეიკი ფრი ბანანის წვენი ერთი ეპლჯექი ლუდი ჩემ მეგობარს და ჩიპსები და რაღაცები ულთან მისაყოლებელი ოღო ნელ-ნელა მოიტანა ერთიანად უნდა დაყოლოს კარგი ხარ. აიღო რამდენს უკვეთავ შეიძლება ბიჭო ხო არა ძალიან მეურსე აი მაგინესთან მოაქვს და მიაქვს რაღაცები კაია ზურა რა ვიცი მამუკამ ჩამკეტა დაალაგებ და წლის გამოვახციე რა ანერი ადამიანი ხარ ქეთის გაშორდი და მამუკა მოიყვანე ცოლად რა ვიცი აი ქეთი მოვიდა შემირიგდა ყველაფერს პატიო ხო ეხლა წავიდა რომ სალომე გამოიყვანოს და საღამოს ჩემთან ბრუნდებიან აო არა რედაქტორთან მივდივარ და ყულში ვარჯიშობ მეშინია რომ რაღაცა დაწერილი რომ არ მიუტანო კონტრაქტს გამოიქვინოს არა და საერთოდ არაფერი არ მაქვს ძალიან ცოტა მოიცა და დაწერილი რომ მიიტანო დაგიბეჭდავენ რა მოგორია იქნებ კიდევ ერთხელ გაბწყინდე ბიჭო კიდევ ერთხელ რატო შეგონ ხალხს არ ვახსოვ ნახე რამდენი მითნობს გამარჯობა ეს რა იმიტომ რომ ყოველდღე
მედადი ხარ. ბიჭო და იდეები გაქვს ახალი წიგნისთვის რამე? ოკეი, რაღაც იდეები მაქვს, თუნში იცი რა ცალ-ცალკე ოთახებშია და გასაღები უნდა ვიყო, ყველა ოთახში უნდა შევიდე და გამოვიდან და ყველა ერთად უნდა მოვაკროლო. ზურა, ჩემ თავს გავიცით რა სანამ წახვალ რედაქტორთან ეკითხა შეიარე მეც. მადლობა. ზურა. კარგია. აი, მე რა მიმალო, კეთი ხო არ? გიო ბოდიში მოგიხანდა, მთელი ღამე არ უძინა, წამს გაჭრა. არ მინდა. გეხვეწები, გაიცი რასაც. არ მინდა საკველი არში. პირიქით, კაია გიო რო წავიდა რა. რაღაცა მაქვს შენთვის სათქმელი და არ მინდა გიორგიმ გაიგოს, ხო იცი რა გული აქვს ინერვიულებს. რა ხდება მითხარი? მოკლედ თამუნა დისტრიბუციის მანქანა დავამტვრიე. რა თუნიკე? მანქანა დაამტვრიე? და შენ როგორ ხარ? მე გადავრჩი, მე კარგად ვარ, მაგრამ მანქანა დაიმტვრა რა და შიგნით საქონელი რაც მაწყოს უგაფუჭდა. რა საშინელებაა და როგორ მოგივიდა თო? აუ, ჩემი ბრალი არ არის დედასპიცა ვარ რა. მოვდიოდი ბავშვი გადმომიხდა ავაცილე, მე მოხუცი გადმოდიოდა იმას ავაცილე, მე მანქანა მომიჭრა იმასაც ავაცილე და ხეს შევასკდი. კაი, არ შეგეშინდა. არა, კიდე კაი ნასვლა მივიყავით, ორი გული გამისკედა. მოკლედ რაზე მოვედი იცი? ფული მჭირდება რა, დღეს თუ მანქანა არ გავაკეთე, შეიძლება სამსახურიდან გამაგდონ და კაი, თორნიკე რა მე არ მაქვს და მიდი რა გეხვეწები გიოს თხოვე, ხო იცი რა გული აქვს მოგცე. მე რა, როგორ თხოვ, ნუ გამაგიჟე რა. მე ხო იცი რა ტიპი ვარ, ეგეთ ფულზე ლაპარაკი არ შემიძლია. თან გუშინავს თხოვე, გუშინ წინას. მეც არ მაქვს და მოიცადე? გიორგის აქვს რაღაცა ფული ყურძნისთვის. იმას მოგცემ, ხო? აუ, ჯიგარი ხარ რა, ჯიგარი ხარ. დღესვე გავაკეთებ მანქანას და ვეცდები რომ მალე დაუბრუნო რა. ოღონდ თამუნა, გეხვეწები რა, გიორგის უთხარი რა, ისი არ გამოვიდეს რომ დავუკითხავად ავიღე. აი, ხო იცი რა გული აქვს არა, მე ვეტყვი ყველაფერს და შენ არ ინერვიულო, მიდი მიხედე საქმეს, მიდი. ჯიგარი ხარ. არ ინერვიულო, ხო თორემ? ჯიგარი ხარ. მე მოვაგვარებ, გიოს ძალიან მაგარი გული აქვს და არაფერი არ მოხდება. ასე ჩვენ არაფერი არ გამოგვივა. ამას დღეური წქონია? არ ვიცი რაღაცა ან რჩევა ან რამე მოკლედ ყველდენ ჯერ მყავს მოტყუებული რომ არ ვიცი რა უთხრა თან ეს ნაწერიც საერთოდ არ მართა სასტარტო პოზიციები გამოცალიება 10 ჯერ მოვყევი ავარიაში 20 ჯერ ბებია დავმარხე 8 ჯერ წავედი საზღვარგარეთ კიდე მეც აღარ მინდა ვიცი უკვე რა ძალიან მარტივია უთხარი რომ წოლს გაშორდი რა თან სიმართლე უთხრული არ გამოგივაო არა ეგ 10 ჯერ უთხარი და პირველ ჯერ და მეოთხე ჯერ დაიჯერა და მეოთხეზე ძალიან მეტყობოდა ქეთის ხელი და კიდე ის ვაფშე სალომე მივიყვანე და ვატირე და მაგასაც მივწა და იმასაც მივყავ რომ სალომეს მოფიქრებული იყო ყველაფერი აი იმის მითხრობის კითხვი ისე გააკეთე და შეიძლება რაღაცა გამოგდის რა ოღონდ შენ მითხარი თქვენი აი ბოლო შეხვედრამ როგორ ჩაიარა გამარჯობა ზურა დაჯიქი მანახიება რა მომიმზადე რთული სიტუაცია ზა იცი რა მოდი წარმოიდგინე რომ შენ ხარ ჩემს ადგილზე და რას იზავდი იქნება რამე მოვიფიქროთ რა მე ვარ შენ ადგილზე ხო აი აზრია ისე ვიცი მოკლედ შენ ხარ და ეუბნები გამარჯობა მგონი საიდანღაც მეცნობი შენი რედაქტორია რა საიდანღაც მეცნობი რა საიდანღაც მეცნობი ნერვიულობს რომ სხვა იდეებიც მაქვს კარს აღებ შედიხარ თავდაჯერებულად ძალიან და ეუბნები სამწუხაროდ ვერაფერი ვერ დავწერე იმიტომ რომ ხელი მქონდა დამწვარი ხომ გესვით ეთქვათ კარგი და მარცხენა მარცხენა მოვიტეხე
მოვიდეთ. ზურა. თამუნა. ისწავიდა? რამდენი ხანია გია? აუ, მოდი რა. ჩემ ყურძენზე რას გეუნებოდი? შურა ნუდარას დაურეკავ და თავისი მანქანით აი მეც მოვედი. ხელსარიელი კი არ მოვედი. ნახე? მედი გააწყე. ჰა? დავლიოთ? რა უნდა დავლიოთ? ბიჭო, შენმე ისეთი რაღაცა გამიგე. შენმე ისეთ შარს გადამარჩი. ისეთი რაღაცა მიგეს რომ ყველა ვარიანტი უნდა დავლიოთ. თან არ მინდოდა რა ეხლა თამუნა უხერხულში არ ჩავარდეს მეთქი და ბარემ მე ვეთქვით ხო რა. რა თამუნა უხერხულში უნდა ჩავარდნილიყო? რა გიკისრე? ვერ გავიგე რა გია, ჩამოჯექი. არაფერი არ გამოვა რა მაგარ შარშიო რა კონტრაქტზეც უარს მეტყვენ და არაფერი არ გამოვა რა მოკლედ რა ჰა? თუ არაფერი არ გამოვა და მოვიფიქრე რა. შენ ხო ამკოლ სულად ყვებ რომ ხან ცუდად გახდი ხან სადღაც წახვედი ხან რაღაც მოგივიდე და მაგიტო არ ჯერა იმიტომ რომ ვერ ხედავს ეხლა ბუნებრივია რა შენ მონაყოლების არ ჯერა ზღაპრების ეხლა კაბინეტში უნდა გახდე ცუდად ნუ ვითომ რა და რო გადმოერთვა რომ მოგასულიეროს აზე მოგიყვანოს რაღაცა ამ შემთხვევაში წინი დაავიწყდება ისე მახსოვდება და დროს მოიგი ერთგვი რომ სახში წავალ დავისვენებ ცოტა ხანია რომ რამოდენიმე დღე გექნება რომ დაწერო რაღაც მაგარი რაზეა ჯიგარი ხარ მე მგონი გადამარჩინე აი ძა მეც წამოყვები გზადაგზა კიდე გახსენებ რაღაცებს აყავებულა არაგზე დეკა ბინდი მოცურავს თამთა დარადი მასწავლებს შავი სასულო ემაგ თაფლის ფერთვალთა თორნიკე მეზობელ სადარბაზოში მიცვალებულია და მეზობელ სადარბაზოში მიცვალებული მართლა ბიჭო რა კარგი რა უხერხულია რა მოდი ჩემო გიო ბედს გაუმარჯოს აი ბედს წარმოიდგინე რა წარმოიდგინე რამდენი სიცოცხლის ძმა არსებობს ამ ქვეყანაზე და მე და შენ მაინც ერთმანეთს შევხვდით ჰა მოდი ჩვენ ბედს გავუმარჯოს გაუმარჯოს იმ ბედს რომელიც მე არ მაქვს აუ რა მაგრა იცი ხოლმე თქმა რა შენ გენაცო მოდი რა გაკოცო რა რა შენ ჩაგეხუტო მეც მოდი ჩა აი რა მოგივიდა ბიჭო რა ხვევნა კოცნა აგიტყდა რა გჭირს რა ზულს უგულო სიყვარული ხვევნა კოცნა მტლაშა მტლუში რა მაგარი გამოვიდა არა შოთა გენია რა დავლიოთ თორე გასკდა გული რა შენ გულს ვენაცვალე მე რა შენ გულს ვერა მარტო მე სხვა არა იცი რატო იმიტომ რომ როგორც კი გაიგე დისტრიბუციის მანქანა დავამტვრიე არ დაფიქრებულ ხარ ფული ისე მომეცი რა აი ნახე აღარც კი გახსოვს რა აღარც იმდეს სიკეთეს საკეთებ ამ ქვეყნად და არ გახსოვს აი ეს სიკეთეც არ გახსოვს ვიცი რა სიკეთეს ვაკეთებ ეხა არ გამაგიჟო მე შენთვის არაფერი ფული არ მომიცია როგორ იცი შენ და თამუნა რომ რაღაცას წეღა ამბობდით მაგაზე იყო თუ რა ხო რა მაგაზე მომბობ რა მოკლედ როგორ იყო ცი თამუნა საუთხარი დისტრიბუციის მანქანა დავამტვრიე მეთქი აი ხო და შენი ყურძნის ფული მომცა რა ეხა ხელოსნის ზარს ველოდები ხელოსანი დამირეკავს ფულს მიუტან და ვერავინაც ვერ გაიგებს მანქანა დავამტვრიე თუ რა ვქენი რა სახე შეგეცვალა აი ხა მაქსიმალურად ვცდილობ შენც არ შეგეცვალოს ეგ სახე ამ წუთას გიორგის ერთდროულად ყველა უზრდელური სიტყვა ამოვტირდა და თავშენობრივ ცოლის ზნადა ხვდებით მაცადე ერთი წუთი მაცადე შენ გააგზელე ჭამე მოგი მოხედე რა ფული მინეცი იმას აი გიო ეხა მანქანა რო დაამტვრია არ გითხრა მითხრა მაგრამ ფული ჩემ დაუკითხავად იმას როგორ მიეცა აი რა აზრი ქონდა რომ მეთქვა მაინც მისცემდი რატომ მიცემდი კოც რატომ მიცემდი არ მიცემდი რატომ მეგონა რომ მისცემდი შევწდი გიო რა ვქნა ეხლა მე ყურძენი როგორ ვიყიდო აი ეხა დაწყნარდი მამა ჩემი გამოაგზავნის და მოგცემს რა ნერვები აღარ მაქვს იცოდე რა ნერვები აღარ მაქვს მე რა ბიჭო რა ხმაურია რა ხდება აი ჩემ და ზრაპონჩი ეჭხობ შენ ერთი წუთი მოდი აქ შენ მოდი აქ რა მოდი შენ მოდი აი ბიჭო შენ მოდი რა უნდა ამის შენ აგიხსნი ხა არ მინდა ძმაო ახსნა გავიგე რომ ჩხუბობდით მე ამის გულის შეიძლება ბიჭო ჩხუბი მე რა დიდი სუფრა რო ვერ გაშალა კაცო რა მოხდა რა იყო ეხლა
აკრავებს, უცხო ხო არა ვარ კაცო რა. მოდი დაჯექი დავლიოთ რა. ხან მე ამოვიტან, ხან თქვენ გეკნებათ და ასე რა. დაჯექი დავლიოთ თუ კაცი ხარ. აუ, აი ამაში დამისხირო, იქნება გავითიშო. აჰა, ეგრე არ ჯობია, რა კაცი ხარ, შე რა კაცი ხარ რა. აჰა. ხო მაგარი არაყია ყველაზე ძვირიანი და ყველაზე კარგი ხარისხის ვიყიდა შენი ფული ძმაო მერგი მაშინელივით არ დამეწმეს ხა ეს რა არაყი მოიტანე ფული გენანება აი თუ მეტანება რატო ვიტყოდი მაგას ხა აი რატო ვიტყოდი მითხარი ჰა ბიჭო რო სვავ ხო ისეთი გზნობა მაქვს თითქოს თაფლი გადამდის ხელშიო რა აი მე კიდე ისეთი გზნობა მაქვს თითქოს საკუთარ ფულებს ხლაპავად შენიცი შედი არინერვიული იცოდი რა აი ყველაფერი როგორც დავაგეგმეთ ისე გაიგებს ეს კაცი ყველაფერს დაწუნებული ვარ რა აფარ შეხვიდეთ გამარჯობა ქალბატონო ო ზურით მოსულა დაჯიქი მადლობა გამარჯობა ზურა რა კარგად გამოიყურებით ქალბატონო წონაშიც დაგიკლიათ 6 კილო მაქვს მომატებული ისა და ვარცხნილობა შეიცვალეთ? არა უბრალოდ დილით დავარცხნა ვერ მოვასწარე და ისე გამოვედი არა რაღაც სიახლეს გატყობთ მაგრამ ახალი ზე დაიყიდეთ ხო? შენ ჩემი რძალი ხომ იცი ზურა? რომ ვერიდან თის? ხო და იმ ქალბატონმა მაჩუქა და ეხა იძულებული ვარო ვატარო რომ ჩემი შვილი არ გამიბრაზდეს საქმეს მიხედავთ რა საქმე დიახ მაპატიეთ რომ დავაგვიანე ხომ იცით ეს ტაქსები ყველა ტაქსისტი ერთნაირად ზარმაცია თავის დროზე არც ერთი არ მიგიყვანს დანიშნულების ადგილზე და სხვათა შორის მამა ჩემი ტაქსისტი იყო ორი წელი უკვე გარდაიცვალა ამას წინათ ვფიქრობდი შენზე აი ისეთ საოცარ ისტორიებს მიყვები ხოლმე რომ არ გინდა რომ ზღაპრების წერა დაიწყო არა იცით დიახ მე ისე მირჩევნია ხო ქალბატონო ლელა იცით რა მეც ბევრი ვიფიქრე და იცით რა მოდი ჩვენი ურთიერთობა სუფთა ფურცლიდან დავიწყოთ ვაიმე ზურა სუფთა ფურცელი არ გამაგონო რა შეხოთი რომ დღეს თუ ციგნის იდეას არ მომაწოდებ უბრალოდ იძულებული ვიქნები რომ კონტრაქტი გაგიუქმო დიახ ვიცი მაგრამ იქნებ მაგაზე ფიქრი ჯერ ადრეა იცით რა ამ ბოლო პერიოდში ძალიან ცუდად ვიყავი და არა რაღაც იდეები მაქვს ტვინში უბრალოდ ვერ მოვახერხე რომ ფურცელზე გადმომეტანა მაგრამ ყველაფერს მოგიყვებით მართლა აი ხომ გეუბნებოდი რაღაცა ვაიმე რა გჭირ ზური აი მე მგონი ისევ შეტევა მეწყება მოიცა ვაიმე ზური ვაიმე უხუდა გარგახდე ცუდად მოდი აი აქ წამოწექი მოდი ვაი ვაიმე ეკიმს დავუცახე ვაიმე ეკიმს წყალს ყველაფერს მოგიტან ეხლა ვაიმე შენ როგორ ცოტა ხანი მოიცადე წყალი ქალბატონო ახმე ისა რობერტია და მე წავალ რა წამოწები ძალიან მეძინება ჭამ ვა რობერტ როგორ ახარ ეს გიორგის ქუთაისელი გარებიძაშვილი რობერტია. ის თესეუში სწავლობს. ოღონდ თესეუ კერძო კოლეჯია და მისი აბრევიატურა ასე იშიფრება. თბილისის სასწავლო უნივერსიტეტი. რობერტი ხშირად მოდის გიორგისთან ხან დასარჩენად და ხან დასარჩენად. რობერტის მცირე შემოსავალი აქვს და უფრო მცირე გასავალი. რობერტის აუცილებლად შენი სურვილით უნდა დაეხმაროთ, თორემ მისი გენიალური ტყუილების გამო შეიძლება იძულებული გახდეთ თავი დამნაშავედ იგრძნო და მაინც დაეხმაროთ. ეკიმი ქალბატონო ლეილა. აი გოგოებო, ხო გეუბნებოდით, რაღაცას აუცილებლად მოიფიქრებს მეთქი და მოიფიქრა. მოკლედ ზურა. აი როგორც ვატყო, არც არაფერი გაქვს დაწერილი და ჩემთვისაც სათქმული არაფერი გაქვს. ასე რომ დღეს კონტრაქტის შეწყვეტაზე ვისაუბრებთ. არა, ერთი წუთით, იცით რა, ციგნის იდეა მაქვს. იცით თან კიდე ბევრი რაღაც მაქვს, თქვენთვის სათქმელი, უბრალოდ ვერ მოვახერხე რომ მეთქვა, ეხლა მოგიხვებით ყველაფერს.
რომ მივხვდი რომ სხვა გამოსავალი არ მქონდა და ლეილას ვერ მოვატყუებდი, ვიფიქრე იქნებ სიმართლის თქმა ჯობდეს თუ და თავიდან ბოლომდე მოუყევი ყველაფერი. როგორ გააშავეს ქეთი, როგორ იყიდა თამუნამ ტაფები, რომელსაც ზეთი არ ჭირდება, როგორ დახვდა ფეიბოქსთან ბებო, როგორ მომიტანა ქეთიმ განქორწინების საბუთები, როგორ ვეღარ ვნახავდი სალომეს და ასე შემდეგ. იმედი მქონდა რომ ჩემს გასაჭირს გაიგებდა და ცოტა დროს მომცემდა, მაგრამ ყველაფერი პირიქით მოხდა. მოკლედ ზურა, აი როგორც აღმოჩნდა, ციგნის იდეა მართლაც ქონია თავში. აი ამ ბოლო ჯერზე მეგონა რომ ვეღარაფერს ვეღარ მოიფიქრებდი და საერთოდ გაგაგდებდი, მაგრამ შვენიერი ისტორია. აი გარწმუნებული ძალიან კარგი ციგნი გამოგვივა. საერთოდ აი ასეთი რაღაცების მოფიქრებას ნიჭი სჭირდება, აღიარება. ოღონდ აი ახლა, აი ამას ყველაფერს ფურცელზე გადაიტან და ზუსტად ერთ თვეში ჩემს მაგიდაზე იდება გასაგებია. დიახ. არ იქნება პრობლემა, მთავარია რომ შინაარსი მოგეწონათ. რა თქმა უნდა. როცა რამდენი ღამე მაქვს ამაზე გათენები. ეს რა მაინტერესებს, აი ეს ტაფაო აი ზეთი მართლა არ ჭირდება იმ ტაფას. არა. ეგეთებიც არსებობს. თქვენ ხომ ვიცით რომ მე რეალური ცხოვრებიდან წერ. მაშინ იცი რა, ის უნდა შეცვალო. 24 ჯერ რო ხარ გაშორებული. ვიცი რომ ესეთი რეალური ცხოვრებაში არ ხდება. რედაქტორმა დაიჯერა რომ ის რაც მართლა დამემართა ჩემი მოგონილი იყო ციგნისთვის. ნუ ცუდი არაა, იმიტომ რომ ფიქრობ ამ ამბიდან კარგი ციგნის გამოყვანა არ უნდა გამიჭირდეს. აწყალი ზურა რა. თუ მე რა დღეშია მე კიდე როგორ ვაწვალებ. თან არაფერს არ მეუბნება. ანუ ეს რა არის რა დედა როცა მეუბნებოდა არაფერს არ გიხარო მართალის იყო. სრულყოფილებისგან ძალიან შორს დგავარ, აღარავა ვარ, ჩვეულებრივი იდიოტი ვარ. წყნარად მამუკა ჯარისკაც წემლი არ უხდება სულებას მეუბნებოდნენ მამუკა ყველაფერში გჯობიაო მამუკა ძალიან მაგარიაო ანუ ეხლა გასაგებია ხო მაგრამ აქ ზურა თურმე შენ რეები გიწიალებს თავში და როგორ არაფერს არ ამბობ ნატანა ხის მაგალი ჩემი მეზობელი ვიო. შემოდი. როგორ მივხვდი ეთქობა იმდენ ხანს უყურებდი კერჩირო თვალებზე ანარეკლიგა. იო. შენ ერთი ნახო შეყვარების გჯერა. არა კაცო. არც მე არ ჯერა არა. გრითი შეყვარ. სულავი შენ. ეს მოგიტანებ ის გაისვლა. ვა, რატო დაიხარჯე ბიჭო? ყურძენი. არც ხვენია დიო 3 ლარი რა ფულია. ჩამოსული სტუდენტისთვის. ორი მარშრუტკა მჭირდება, თავდე რომ მომისმენ გავუმართვიაში. გავუმართვი. ამისგან 1 3 4 ჭიქაღვინო კი გამოვა. არა, აი ყურძენია, მაგრამ რა წურაკი გამყიდველი იყო, იცი? 40 წუთი მალაპარაკა 20 თეთრის გავა. შენ გევითი შეგიდო. კბილია. რასაკეთებ ბიჭო, სიცოცხლეა რასაკეთებ? გამგიძო, აცესია გარი. აი რა გიო, შენ გონი არ ვიცი, ჩემი რძალი თამუნა რამდენს წვალობს აქ პოლის მოხეხვაზე. აუ, შენ მაგას მაინც ვერ გადაგაჩვი, აი შემოდი. მამუკა ერთხელ რაღაც სისულელეზე ძალიან მეჩხუბა. თან ქეთისთანაც ახალი დაშორებული ვიყავი. შევედი ჩემს ოთახში და ვიდირი. სუბეგონა. ნუ რაცა გადმოვიდა იმის მერე ერთხელ მაინც შემიწავდა ჩემს საყვარელ კუპატებს, მაგრამ არა. კუპატები როგორ შეუწევ კიდე. ერთხელ ისე გამობრაზეს რომ იმ გლობუსს გადავამტებ თავზე. იმიტომ რომ საერთოდ ამცებს პატივს და დაწუნებული ვარ ეს დღიური რომ ნახოს წაიგითხავს კიდეც. ასე გაგზელება შეიძლება. ჩემ ცოლიზმას ხო იცნობ? რას მაცნობ? ამკაც აჩვენთან ერთად გვიქეიფიათ, რო გვიტარებია, გვიყურმარილია. ეს დათო ქვია ხო? თორნიკე.
მიერთვი მიდი ჭამე დაუსხი ბიჭო შენ კიდე დი არა მე ხო იცი ავსავ საერთოდ მაგრამ დაასხი რამდენი ხანი ამ კაცარ შევხვედრივა ეგ ხოთონე მე და დალიო აბა რა უნდა ქნა თან იცი რა საუბრობთ სამსახურის მანქანა დაუნტრია და გიორგიმ ფული მომცა გადამარჩინა რა გიორგის თუ აქვს არასდროს უარის თქვა არ იცის კეთილი ბიჭი აი ხა რო უთხრა 100 ლარი თუ გაქვს მომეცი თქვა უარს კი არ მეთქოს ხო გიო ო რა ვიცი კაცო არა მართლა გეკითხები 100 ლარი თუ გაქვს თო ეს თქვა საჩქარი მინდა რომ ოპა მე მგონი ერთი ძალიან მაგარი სადღეგრძელო დაილევა გიო ისა შენ ნატას ნომერი ხო არა გაქვს და სამინარის გეკნება რომ ჩამერის ხო რა ვიტყვი რა ნატას ნომერი რომ მქონდეს ეგ რომ თამუნამ გაიგოს მაგაზე ისე ეჩვენობდა ერთი პერიოდი მე ხო ეწებოდა რომ მონათლეო სამარ ჩაგიწყოს რა ხდება მითხარი შენ თავს აბა რამე ხო არ გინდა არა ისე გამოვიარე მეთქი რამე ხო არ უნდა რამე ხო არ მინდა თქო და რობერტო ერთი მოდი ჩემთან შენ ნატას ნომერი გიწერია ხო? შენ უნდა მიშველო ხა მე რა. მოკლედ გიორგიმ რობერტს სარფიანი გარიგება შესთავაზა. თუ რობერტი თორნიკეს ფულს გამოართმევდა ისე რომ თორნიკე ვერაფერს ვერ მიხვდებოდა, ანუ გიორგის ეჭვს ვერ მიიტანდა, ნატას ნომერს გაიგებდა და საჩუქრისთვის ცოტა ფულსაც მისცემდა. შენ რატო ვერ არის? მე იმიტომ ვერ ვართმევ რომ ეხა ხო ხდები არა თამუნას ძმარი მე თამუნა მეტყვის რომ ჩემ ნათესავებს არ ეხმარები და შენ ნათესავებს ეხმარებიო ხო ხდები არა შენ უნდა და მერიდება ეხა რა ხა რო გითხრა გიო მე არ მერიდება თქო მოგატყუე მიდი რა ხარ ხო იცი როგორ მიყვარხარ შენი გულისთვის ყველაფერს გავაკეთე შენ გულს ამიცხვი რა და როგორ მერიდება 600 ლარი გინდა ხო 600 ლარი მიდი ხო არა მე მეტი ჩემი ზრია რომ გამოვართო ზული მოხდი უკვე ო აშევი გლობუსი სად არის რა შეგენდრეს რატო გითხრა არა ისე უბრალოდ რასაკეთე აზდა შესაყოლენ კოპატერსო საიდან გახსოვდა რომ კოპატები მიყავს აი დავარტყა თავში და დავწამეთ გიფიქრე გია მოიცა რატო გითხრა აი მოიცა ეს და გადააგდე სადაც გინდა რა რა ხდება მამუკა აი პრიგეს დამნახებოდეს უბრალოდ ვიქნა ეთქვა ძალიან დავტვირთე მეთქე და ცოტას დაგასვენებ რა შენ ეს მითხარი რაკენი რედაქტორთან ხო რა ვიცი რაღაცა მოვახერხე ერთი თვე მაქვს რომ წიგნი დავწერო ისე ერთ თვეში ახლა შენ ერთ თვეში მოასწრე მამუკა აი მოასწრე კაცალა შენ ისე ნიჭიერი ხარ მოასწრე არა და მამუკა ახლა სულ სხვა რამეს ფიქრობს ერთ თვეში შენ რას დაწერე შეუბედურა ზული რაღაცა ვიდა შეთვის მეთქვა ხო ბიჭო იმ დღეს კეთისთან ახალი ნაჩხუბარი რო იყავი რა ხოდა მე შენ სახში მოხვედი და მეც დაგიმატე მეც გეჩხუბე და მოკლედ ესა არ ვიყავი მართალი და ბოდიში რა კარგი რა იყო საერთოდ არ მახსოვდა იქ კარგი მომხომე ეგრე მაინც მომხომე რა შევიდა მამუკა რამე ხდება თუ რამე ხდება მითხარი და რა ხდებოდეს მიდი ახლა მოდი ახლა ხელი დაებო და ჯექი და ჭამე კარგი სამი ხარ მოდი აი გამიშალე აი რა მაგარია როგორ გიმრიელად გამოიყურება დედას რეცეპტით გავაკეთე კარგია გახსოვს მეჩი რო გვიწოდა ხოლმე ხო ეკი მახსოვს მაგრამ ის თუ გახსოვს რომ ცოტა ცივს ჭამდი ცოტა ხანში რო ჭამო როცა გინე მაშინ ჭამდი კარგი როცა გინე მაშინ ჭამდი ეხლა რაც წამოჯექი და ინა ვარტესურა მიდი იმ დღეს მამუკა მიხელა თავისუფლება მომცა რომ ცოტა ხანი თავს ასე ვგრძნობდი Come run the hidden pine trails of the forest Taste the sun sweet berries of the earth 600 ლარი გინდა ხო 600 ლარი ხო არა მე მეტი ჩემი ზრია რომ გამოვართო თორნიკე რობერტს პირფერობის დასაწყებად სამი მიმართვა აქვს და ხან რომელს იყენებს და ხან რომელს პირველია ძამია
მეორე ვერ არის კარგად საქმე და მესამე დევიღუპე მგონია. სამია ვერ არის კარგად საქმე დევიღუპე მგონია. არ ვიცი რა ვქნა რა წყალში გადავარდე ფული მჭირდება სასწრაფოდ. შენ არ გაქვს ხო? არა, თუ შენ გიოს ფული გაქვს. არა, მაგას როგორ მოვცე? სამსახურის მანქანაა ბოლო. ისე შენ რა გენაღლება სამსახური მაინც გაქვს. მე ვიგითხო თუ არა. არა, იმას კი არ ვამბობ, სამსახურს ვერ ვიშოვითხო და რაღაც. უბრალოდ ჯერ სწავლობ და მინდა რომ პროფესიონალურად მივდგე საქმეს. ისე შენ რა მე გამოჩდება სამსახურში გამითვალისწინე. ხო, ჭამი. ხო და რას გეუბნებოდი, საწყალი ბაბუა ჩემი. ცუდად არის ძალიან. პირიქვისკენ მიქნია და შეიძლება ხვალ შავი დღე გაგვითენდეს ოჯახს. ხო და ვიფიქრე ფულს თუ მას ეცხებენ ხელფასი როგორც კი ჩამერიცხება ეგრევე გავუსწრებ. მოიცა, ეხლა არ მიხარი არ მუშაობო? ხო, მაგრამ სულ მოშევარი ხო არ მიხარი. პირველივე ხელფასი გაგისტუმრებ დედას გებიცე. მე რობერტ არ შემიძლია ძმაო მე ხუხტების სამსახურის მანქანა დავამტრია და ვერაფრით ვერ მოგცემ რა. მე არა და როგორ მიყვარს ბაბუა. დედის ერთა არის. შობლებიც მალე დაეღუპა. 8 წლის მკვდარ ბაბუაზე ისეთი სევდიანი ამბავი მოყვა, ჯობი არ მოისმინოთ, თორემ თქვენც ასეთ მდგომარეობაში ჩავარდებთ. აუ ეს რა მოყვა ბიჭო. ძმაო და თუ არ ყოფნის მე ბიჭებთან გავა რაღაცას ვიჩალიჩე. ბიჭო, გავგიჟდი რა, მე რატო არ ვიცნობდი ბაბუაში? მე არ ვიცნობდი, ეგეთი კარგი კაცი თუ იყო. აუ, მაცად ერთი წუთი ხა ეს არაფერი არ არის, ესეც გზის ფული არა, გამოგადგება. მიდი, მიხედე ბაბუას. მადლობა რა ბიჭო. აი ბიჭო, რა მადლობა, მიხედე ბაბუას, რას ლაპარაკობ. აუ ეს რა მოყვა ბიჭო. აბა ბიჭო, გავგიჟდი. წავალ აბაზანაში მე წყალს შევისხამ ცოტას. ამ კაცს მე რატო არ ვიცნობდი ეგ არა როგორ მოიცა კაც ამას ხო ბაბუამ მოუკვდა და თან მე რამდენად უი რობერტ ჩემი ფული ბიჭო ხუთი ფული ვაიმე ზურა ვაიმე რა აუ რა დამემართა რა აი შენ ის კაი ლამაზეს დაგდახილი ჭიქარები ვაი გამიწდა ძველი ხო წითელი ხო ვაი ეგ არა უშავს ეგ არა როგორ არა უშავს კაცო როგორ არა უშავს ახლა წარმოვიდგინე რა გავაკეთე ახლა მე რა ახლა ვინ ვარ ახლა მე სული ჩვეულებრივი დეგენერატი სულფილებისგან ძალიან შორს გარპიროვნება ნამდვილი არარაობა მამუკა არც ერთი მაგითთან არ ხარ უბრალოდ ძველი თებში იყო თუ ჭიქა და გატყდა ნუ გეშინია ეს ჩვენ ძმობაში არაფერს არ იზავს შეიძლება მითხარ ეჩე კარგი ხარ კარგია შეჩემა კარგია შეჩემა ხო მაშინ ეხლა მე ჩავალ უნდა გავსხადავ არა ნაგავს მე გადავყრი ხო კარგი მაშინ მე სამზარეულოს არა კაცო სამზარეულოს მე დავალაგებ ნაგავსაც მე გადავყრი სამზარეულოსაც მე დავალაგებ კარგი მაშინ შხაპს მე ვიღებ შევალ არა კაცო შხაპსაც მე არა შხაპი შენ ვიღებ აი ესეთი უცნაური რაღაცები ხდებოდა იმ დღეს. ხო, მართლა დამავიწყდა მე თქვა, სახლში მივედი თუ არა, იმ წუთიდანვე ვიცოდი რომ მამუკამ ჩემი დღიური ნახა. საიდან და ის დღიური სპეციალურად დავწერა წინასწარ და ისეთ ადგილას დავდე, სადაც ვიცოდი მამუკა იპოვა. ის ყველაფერი კი რაც შიგნით ეწერა, თავიდან ბოლომდე ჩემი მოგონილია. რა ვქნა, ვიცი ცუდი საქციელია, მაგრამ ისე თავს არ მანებებდა. მე კიდე ცოტა დასვენება მართლა მჭირდებოდა. ისე ვაღიარებ, ბოლოს ცოტა ზედმეტი მომივიდა. იმდენად ზედმეტი, რომ სიტუაცია აქამდეც კი მივიდა. კუპატი კარგი იყო. მოგეწონა? ეხლა ბოშიც დამისხი და მოგესებაში თავნახოთ ტელევიზორში რა. ჟანტრავს რაცა ბოში, აბარა. ხო. მამუკა ბარე ფეხზე ხარ და ყურძენიც წამომიდა. თეთრი თუ შავი? თეთრი. კარგი. ოღონდ გეხოცები კურკები გამოაცალე რა. ხوار მო არა, იღა. კურკებს გამოვასწრო შემანავდა ეს ბოში ჭამე? ხა, ბოში. ჭამე? ცხელი ხო რა და? არ ვიცი? ვარახე? რა. ცოტა კი. მართლა? მოიცადე. თუ ცხელია, მოიცადე.
კომპოსტები არ მინდა. რატო გასულ? მარტო ჩვენი ამდენ ენერგიას ხაჯავ გასულ. აი ასეთი იყო ჩვენი ამბავი იმ დღეს. მე მამუკა კიდევ დიდხანს ვაწვალე. ხან რა გავაკეთებინე და ხან რა. მაგრამ როგორც ყველაფერი კარგი, ესეც არ გაგრძელებულა დიდხანს. მამუკა. მამუკა. ეს რა? ვაი. ზურა დღეს შენი დღიური წავიკითხე. ოდიში, თურმე ჩემს გამო რა დღეში ყოფილხარ. როგორ იტანჯებოდი, მე კიდე არ ვიცოდი. ყველანაირად ვეცადე ჩემი შეცდომები გამომესწორებინა, მაგრამ ამას ალბათ სიცოცხლის ბოლომდე ვერ მოვახერხებ, ამიტომ მირჩენია ეს ჩემი უბედური. სიცოცხლე აქ დავამთავრო. მამუკა. ვაი, მამუკა. მამუკა. ვაი, მე რა გააკეთე? მამუკა. მამუკა. აი ახლა ეჭექი მათ შენ ტყუილების გულისთვის და მოიგონე ახალი საუბრები. დასადერა. მამუკას არ გადაუფიქრებია და მთელი ღამის გატარება აივანზე მომიწია. სიმართლე კი ჩემსმაც ძალიან იოლად გაუგია. ამ ამბავს ძალიან აჟიტირებული გიორგის რომ უყვებოდი, მამუკა ახლოს მდგარა და მოусმენია. საკმაოდ საინტერესო ღამე ჰქონდა რობერტსაც, გიორგის ბიძაშვილს. რობერტმა იცის, რომ გიორგის მეზობელ ნატამდე, რომელზეც თბილისში ჩამოსვლის მერე გიждდება, ჯერ კიდევ ძალიან შორია. სამაგიეროდ ისიც იცის, თუ რა შეიძლება გააკეთოს იმ ფულით, რომელიც გიორგის ცხვირ წინა აცალა, ისეთი, რომ ნატაზე ფიქრმა ძალიან არ შეაწყვოს. მაინც ისეთ ასაკშია, რომ ხომ გესმით არა. და ბოლოს, რაც შეეხება ჩემს წიგნს და ერთ თვეს, რომელშიც უნდა ჩავტეულიყავი. სიტუაცია აქაც გაუმჯობესდა. დილით როგორც კი აივნიდან გამომიშვეს, ნიკამ დამირეკა და მითხრა. ბიჭო ზური რა შვები? რა ვიცი, დაწოლას ვაპირებ შენ? ეხა შეჩემო, მე ვდგები უკვე. მოკლედ, რაზე გირეკავი ხარ? რედაქტორმა რო გითხრა, რომ ერთი თვე გაქო, ხო გახსოვს? ხო? ეხა 3 გაქვს.